25 წლიანი პოლიტიკური გზა და სკანდალური განცხადებები. მურმან დუმბაძე არაერთხელ გამხდარა კრიტიკის ობიექტი. ჩვენი კორესპონდენტი თამარ ჩიხლაძე გვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. თამნა, რითი დაამახსოვრა თავი მან პოლიტიკოსებს და ჟურნალისტებს? Кати Мурман Думбадзе профессиით ინჟინერია, თუმცა მან როგორც პოლიტიკოსმა ამობრჩელს თავი პირველ რიგში რესპუბლიკური პარტიიდან დაამახსოვრა. თუმცა მრავალწლიანი ურთიერთობის შემდეგ პარტია თავის ერთ-ერთ წამყვან სახეს ქსენოფობიური განცხადებების გამო დაემშვიდა. მურმან დუმბაძე ბათუმში მეჩეთის აშენებას ეწინააღმდეგებოდა. ვიდრე სხვა განცხადებებს გაგაცნობდეთ, გთავაზობთ მისი პოლიტიკური საქმიანობიდან რამდენიმე მნიშვნელოვან თარიღს. ეს პოლიტიკური ბიოგრაფია ორი სიტყვით მოკლედ შეგვიძლია ესე შევაჯამოთ: ეს არის გზა გარიცხვიდან გარიცხვამდე. 19 მარტი 2011 წელი. აზიზიეს მეჩეთთან დაკავშირებული უთანხმოების გამო მურმან დუმბაძე რესპუბლიკური პარტიიდან გარიცხეს. 26 მაისი 2011 წელი. საპროტესტო აქციაზე მურმან დუმბაძე დააკავეს, მოგვიანებით პოლიტიკოსი თელავის იზოლატორში სასტიკად სცემეს. 2012 წელს მურმან დუმბაძე ბიძინა ივანიშვილის კოალიციას უერთდება. იმავე წლის ოქტომბერში აჭარაში არჩევნებში იმარჯვებს. 14 სექტემბერი 2014 წელი. მურმან დუმბაძე პარტია ქართული ოცნებიდან გარიცხეს. ეს მხოლოდ თარიღებია, თუმცა მურმან დუმბაძის მისამართით მუდმივად ისმოდა გარკვეული ტიპის ბრალდებები და მათ შორის ყველაზე ხშირად ნეპოტიზმი. დუმბაძეს ხშირად საყვედურობდნენ პრესაში აჭარის მთავრობაში დასაქმებული ნათესავების გამო და ხელვაჩაურის საკრებულოს ერთ-ერთი წევრი ვახტანგ კახიძე იმასაც ამბობდა, რომ ბათუმს მურმანს კი უნდა დაერქვას, რადგან აქ არც ერთი კადრი დუმბაძის გარეშე არ ინიშნება. რაც შეეხება მედიას, ალბათ ყველას გახსოვთ მისი ცნობილი პოლიტიკური წინასწარმეტყველება თუ პოლიტიკური წყევლა ერთვა, რაც წინასაარჩევნოდ თუ ხუთ ნომერ შემოხაზავთ სამედიცინო დასკვნავით მარჯვენათი ხაზავს სიმსივნე უჩდება, ვინც მარცხენათი ინფექცია ეჭრება. დღეს მეორე პარტიიდან მეორედ გარიცხულმა დუმბაძემ კიდევ ერთი პოლიტიკური წინასწარმეტყველება დატოვა, ამჯერად ახალი ხელისუფლებისთვის. 25 წელია პოლიტიკაში ვარ, ყველა მთავრობა ამბობდა, რომ დესტრუქციულად ვიქცეოდი და ყველა მთავრობა კრახით ასრულებდა საკუთარ უფლებამოსილებას, განაცხადა. მადლობა თამუნა, ეს თამარ ჩიხლაძე.